გინდათ მოიზიდოთ თქვენ ოჯახში მატერიალური კეთილდღეობა, მაშინ ეს პრაქტიკა ზუსტად თქვენთვის არის. 31 დეკემბერს ზუსტად უნდა გააკეთოთ ეს არსებული პრაქტიკა. ძალიან მარტივი არის, დაგჭირდებათ ოთხი ერთნაირი კუპიურა, ვისაც რისი საშუალება გექნებათ, იქნება ეს ხუთიანი, ათიანი, ოციანი, ორმოცდაათიანი და ასე შემდეგ. და დაგჭირდებათ ორი ცალი დეკორატიული სანთელი, აი ესეთი კუთხით. 31-ში ღამე 10 საათზე გააწყობთ ჩვეულებრივ ტკბილეულის სუფრას, ოთხივე კუთხეში დაალაგებთ ერთნაირ კუპიურებს ისე, რომ ერთმანეთს უყურებდნენ და ასევე აანთებთ ორ ცალ სანთელს, რომელიც 12 საათამდე უნდა ენთოს და ეს კუპიურები 12 საათამდე უნდა იყოს. მადლიერებით გააცილებთ არსებულ ძველ წელს და ეტყვით ახალ წელს, რაც გინდათ რომ მოიზიდოთ თქვენ ოჯახებში. არსებული კუპიურები და სანთლები ენთება 12 საათამდე, 12 საათზე, როდესაც უკვე ახალი წელი შემოვა, აიღებთ კუპიურებს, ხოლო სანთლებს დაელოდებით, რომ ბოლომდე ჩაიწვას. ან 1 იანვარსაც შეგიძლიათ დაწვათ.